აძლევს კირილა ბლესწიაშევი თავის შვილებსა მილიონ დოლარსა და ესეთ რაღაცას ეუბნება. აგერ არის ფულიო. რა ბიზნესიც გინდათ ის დაიწყეთო. მე არ ვერევიო. ოღონდ მერე ჩემთან არ მოხვიდეთ იდეებზე და ბუღალტერიაზე. მამაჩემი ვითა ყოფილა. და მერე არ იცი რა ქნეს ამ პატრონმო სატყნავებმა. დახარჯეს ალბათ არა? ერთი კაზინოში შევიდა. მაგას. ამ 1 მილიონსაო 5 მილიონად ვაქცევო. მერე მივალ მამაჩემთანაო და ვეტყვი, აი ძმაო ბიზნესიო. მეორემა თქვენი დედაც მოტყა სულ ყველასიო. ბინას ვიყიდი, არ მჭირდება ბიზნესიო. მესამემა ფორთოხლის ბიზნესი დაიწყო, მაგრამ ვერ ააწყო, ჩაუვარდა ტავარი. მეოთხემა რუსული პოპ გრუპა გახსნა. აი როგორც ვიაგრა არისო, ისე უნდა მოხვდოო მეცაო. და დაარქვა პაბროვკაი. ვიღაცა ჩოყლაყებს ამღერებდა იქ. მაგრამ რად გინდა? ისიც გაკოტრდა. და მეხუთემა იცი რა ქნა? ადგა და ეს ფული სწავლაში ჩააბანდა. ბიზნეს ადმინისტრირებაზე ისწავლა. მაგრამ სულ ყველა გამოდგა ყლეი. ისწავლა ადამიანმა მეხუთე რატო აყლე? რატო და რო ჩამოფრინდა იქიდან, ჰარვარდიდან თუ საიდანღაცა. დაისვა კირილამა და უთხრა, შენ სკავა რო ტკავ შენაო. რუსეთში რა თუნდა ბიზნეს ადმინისტრირება იო. ჰარვარდში რო ფული იშოვებოდესო, მე დავასწრებდიო. მე გაგზარდეთო, ვის დაემსგავსე თქვენი დედა მოტყა თქვენიო.